თუ გიყვარს სამშობლო, დაინტერესებული ხარ საკუთარი თავის მორალური და ფიზიკური გაუმჯობესებით, გსურს გამოსცადოთ თავი. შეიძინო ახალი მეგობრები, მონაწილეობა მიიღო საინტერესო თავგადასავლებში. მაშინ შესაჭირო ადგილას მოხვდი. ეს წინადადება არასამთავრობო ორგანიზაცია IC4-ის ვებგვერდზე დახვდებათ. IC4-ი აპოლიტიკური ორგანიზაციაა, არც გასამხედროებული და შეიარაღებული ფორმირებაა. აქ გაწევრიანებულ ადამიანებს ერთი სურვილი აერთიანებთ. გაიგონ უფრო მეტი სამხედრო ცხოვრების შესახებ. შესაბამისად ისინი ლაშქრობებს ყოველ კვირას აწყობენ. IC4-ი უფრო ახლოს გიორგი მანჯავიძემ და აჩიკო ნიკოლაიშვილმა გაიცნეს. პატრიოტიზმი ზნეობრივი პრინციპი, რომელიც ადამიანს ათმობინებს თავის პირად ინტერესებს სამშობლოს სამართლებრივი, ზნეობრივი, კულტურული და მატერიალური ღირებულებების, ანუ ეროვნული მსოფლმხედველობის სასარგებლოდ. ამ ორგანიზაციის შექმნის მთავარი მიზეზი იყო, რომ ესე იგი დაუკვირდით, ზოგადად გავანალიზეთ ქვეყანაში რა სიტუაცია იყო და მივედით იმ დასკვნამდე, რომ ანუ პრობლემების უმეტესობა სახელმწიფოებრივი აზროვნების და კანონმორჩილებაში პრობლემების გამო იყო შექმნილი. ამიტომ გადავწყვიტეთ, შეგვექმნა ისეთი ახალგაზრდული ორგანიზაცია, რომელიც აი ამ სახელმწიფოებრივ აზროვნებას და კანონმორჩილებას ჩანერგავდა ახალგაზრდებში, გადასცემდა მათ და პრაქტიკაში აჩვენებდა მაქსიმალურად როგორ შეიძლება იყოს პატარა სოციუმი მოწყობილი აი ამ ეროვნული ნამდვილი ღირებულებების მიხედვით. პატრიოტი ადამიანი, რომელიც ემორჩილება სახელმწიფოს კანონებს, იცავს ერისმიერ საუკუნეების მანძილზე ჩამოყალიბებულ ზნეობრივ წესებს, უყვარს, უფრთხილდება და ზრუნავს ერის კულტურაზე, ენაზე, ბუნებაზე, ეკონომიურ, სულიერ და ფიზიკურ მდგომარეობაზე. თუ გიყვართ სამშობლო, უნდა გაკაჟდეთ ფიზიკურად, უნდა მიიღოთ ის საბაზისო სამხედრო ცოდნა, რომელიც აუცილებელი არის საქართველოს მომავლისათვის, უნდა მიიღოთ ის სახელმწიფოებრივი აზროვნების ის ელემენტები, რომელიც აუცილებლად შეკრავს საზოგადოებას და საბოლოო ჯამში ეს მიგვიყვარს გამარჯვებამდე და მოხდება რეალურად საქართველოს დეოკუპაცია, იმიტომ რომ საქართველოს უამრავი იმპერია ხვია თავს, აბსოლუტურად ყველა არის დამარცხებული და მოშორებული და არც ამათი მოშორებაა პრობლემა, რომელიც ახლა არის. მთავარი мотивация, რომელსაც მე აიში მომიყვანა, არის ის, რომ 35 კილომეტრში საქართველოს დედაქალაქისგან დგას პერი. ოკუპირებულია ორი კუთხე, საქართველოს ორი ტერიტორია და ვფიქრობ, ჩვენი მტერი ამაზე არ გაჩერდება და ადრე თუ გვიან მოუწევს ქართველებს ომი. მინდა რომ მომს დავხვდე მაქსიმალურად მომზადებული. ამის ერთადერთი საშუალება ადამიანისთვის, რომელიც სწავლობს და არ აქვს საშუალება ჯარში ჩაეწეროს და იყოს იმსახუროს კონტრაქტით, არის არასამთავრობო ორგანიზაცია IC, სადაც რეკრუტებს აძლევენ საბაზისო ცოდნას და ომის შემთხვევაში ამ რეკრუტების ორგანიზებული გამოყენება არის შესაძლებელი. რადგანაც ასეთი ტიპის ორგანიზაცია საქართველოში არ იყო და ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის უცნობია, ამიტომ გადაწყდა რომ დაგვერქვა სახელი, რომელიც შეესაბამებოდა მზის ამოსვლას, ანუ იმ წინაპართა მემკვიდრეობის რეალურად გამოღვიძება გსურს და ამას ვცდილობთ არა მარტო ლაპარაკით, არამედ საქმითაც გავაკეთოთ ეს. შესაბამისად, აი ამ განთიადის სიმბოლოდ ავიღეთ სახელი IC. IC სიმბოლიკაში მთავარი ფიგურა არის ფარი. ეს ფარი არის თავდაცვის და სიძლიერის ნიშანი. ფარი მოცემული არის თანამედროვე ქართული სახელმწიფოს დროშების ფერებში. შეიძლება ითქვას, რომ ის წარმოადგენს ჩვენი დღევანდელი დროშის ერთ-ერთ კალთას. და თანამედროვე ჩვენი დროშის კალთაზე მოცემული არის ბორჯღალი, უძველესი ქართული სიმბოლო, შვიდქიმიანი ბორჯღალი, რომელიც განასახიერებს ძველ ისტორიულ შვიდ მხარეს საქართველოს და მათ ერთიანობას. და თავის დამონებურად აი ამ სიძველიდან წამოსული დღევანდელ თანამედროვეობასთან შეფარდებული დროთა კავშირს განასახიერებს. და რაც მთავარია ფერები, რომელიც ასახავს IC-ის ფუძემდებელ ზნეობრივ პრინციპებს. ეს არის თეთრი ფერი, სისპეტაკე, მეწამული ფერი, ეს არის სიქველე და შავი ფერი, ეს არის სიბრტყე. დავიყავით რამდენიმე სექციად. პირველი ესე იგი არის მოლაშქრეთა სექცია,
რომელიც აწყობს ლაშქრობებს და სამხედრო საბაზისო მომზადების კურსს ატარებს. მეორე არის ეკოლოგიის სექცია, რომელიც აწყობს ხეების დარგვის აქციებს, ასევე დავასუფთავეთ არმაზის ხეობა რამდენჯერმე. და მესამე არის სპორტული სექცია, რომლის ძირითადი მიმართულება ამ ეტაპზე არის რაგბი. ეკოლოგიის სექციას აუცილებლობა გამოიწვია რამდენიმე ფაქტორმა. ამ გასვლების დროს ხშირად ხედავდით, რომ ძალიან ლამაზი ადგილები იყოს აბსოლუტურად დაბინძურებული. შესაბამისად, გაგვიჩნდა ესეთი იდეა, რომ მიგვეხედა ამ ადგილებისთვის ავირჩიეთ მცხეთასთან არმაზის ხეობა, რამდენჯერმე გავედით, მთლიანად დავასუფთავეთ, იქ აბრებით შევცვალეთ და თვითონ ამ პროცესში მე უკვე ერთმანეთს რო ვესაუბრებოდით, საკმაოდ დადებითი გავლენა იქონია თვითონ იმ ხალხზე, ვინც ჩაბმული იყო ამ პროცესში, ანუ სურვილი გაუჩნდათ, რომ გაეგზელებინათ და ესეთი პატარა დევიზიც გაჩნდა, რომ ნუ დააყრის სამშობლოს ნაგავს. იმედი მაქვს, რომ ლექსიის შემდეგ თქვენ შეძლებთ დაუგეგმავი სასაფრების განხორციელება. აი ისი როგორც ასეთი მინდა ვთქვა, რომ არ წარმოადგენს სამხედრო ორგანიზაციას, ეს არის პატრიოტული ორგანიზაცია და სამხედრო მომზადება გათვალისწინებულია შარშანდელი აგვისტოს მოვლენების თვალსაზრისით. ანუ მაშინ სამოქალაქო საზოგადოება შეიძლება ითქვას, რომ უცოდინარი და არაორგანიზებული იყო ჩვენი ორგანიზაციის სახით და ჩვენი მომზადების სახით. ვცდილობთ, რომ მივცეთ ელემენტარული სამხედრო განათლება და რაღაც ორგანიზაციული თვალსაზრისით არ იყოს არეულობა. ამაში ჩემს სამხედრო წარსულს ჯერჯერობით მნიშვნელოვანი ადგილი უკავია, მით უმეტეს ინსტრუქტორის წარსულს და საერთო შედეგს გვიჩვენებს კურსის დასრულება და შესაბამისი ტესტირების შედეგები. უკვე ვიწყებთ ჩასაბრებისთვის მზადებას. გასაგები არის? დღევანდელ სიტუაციაში სტუდენტისთვის, რომელიც სწავლობს და იხდის საკმაოდ სოლიდურ თანხას, ძნელია მოწყვე ინსტიტუტს და წახვიდე ჯარში და მთელი წელი გაატარო იმსახურო ჯარში. არა და არის სურვილი, რომ შენ ქვეყანას გამოადგე რამით. სწორედ ეს გამოიყენა აისმა, ეს მომენტი დაიჭირა და სტუდენტებს მოხალისეებს აძლევს საშუალებას მათთვის შესაბამისი მათზე მორგებული გრაფიკით ასწავლოს ის მინიმალური, რომელიც საჭირო არის მეომრისათვის. ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ მოწინააღმდეგის დივერსიული ჯგუფი იქნა გადმოსული. კურსი შედგება პირველი ეტაპი ეს არის სალაშქრო მომზადება, სადაც მოლაშქრე სწავლობს ელემენტარულად ტყეში გასვლას და ეცნობა ბუნებას. სწავლობს ელემენტარულ სამედიცინო მომზადებას. შემდეგ იწყება ძირითადი კურსი მოლაშქრის, სადაც უკვე ირიცხებიან ის რეკრუტები, რომლებიც გამოთქვავენ სურვილს უფრო კარგად შეისწავლონ სამხედრო საქმე. ძირითადი კურსი შედგება სახმელეთო ნავიგაციისგან, უფრო საფუძვლიანად ისწავლება პირველადი სამედიცინო დახმარების აღმოჩენა და ისწავლება ტაქტიკა. ავაზა არწივი ვარ. მოწინააღმდეგე შემოვიდა სიკვდილის ზონაში. აკაგები არწივი. სუფთა! გავდივარ! რა თქმა უნდა, უკეთესი იქნება თუ ამ ჩვენს წამოწყებას საქართველოს ხელისუფლება
შეხედავს, ასე ვთქვათ, კარგი თვალით და დაგვიდგება მხარში. მხარში დგომა ითვალისწინებს სამხედრო ბაზებზე დაშვებას, საცეცხლე მომზადების გატარებას, რომელიც ფაქტიურად ჩვენ როგორც სამოქალაქოებს არ შეგვიძლია საკუთარი ძალებით გავიაროთ, აგრეთვე დახმარებას სამხედრო აღჭურვილობით და შესაბამისი სამხედრო ლიტერატურით. ყველა ახალგაზრდას ერთ ვეტყვი, რომ როდესაც წერი შემოვა, მერე ცოტა გვიანი იქნება იმაზე დაფიქრება თუ როგორ ვებრძოლოთ მას. ამიტომ დღეს უნდა დავიწყოთ მომზადება თუ ჩვენ გვინდა მომავალში რაიმეს მივაღწიოთ და მომავალში გავიმარჯვოთ.